გამარჯობა, მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ვისაუბრებ საკმაოდ საინტერესო თემაზე, რომელიც შეეხება ნერგების დარგვას. და განსაკუთრებით საინტერესო ეს თემა იქნება, იმიტომ რომ ნერგების დარგვის გადაწყვეტილება მივიღეთ ზუსტად აი ამ პერიოდში, ანუ იანვარში. საუბარია არა, რა თქმა უნდა, ღია გრუნზე, ხა როგორც თქვენ ხედავთ, არამედ სათფურში, მცირე სიღრმეზე. გასული წლის დეკემბრიდან მოყოლებული დღემდე საკმაოდ მაღალი ტემპერატურები გვაქვს, რაც ჩვენი რეგიონისთვისაც კი საკმაოდ უჩვეულოა. გარეთ ტემპერატურა დაახლოებით 16-17 გრადუსამდე ადის, ხოლო სათფურში გვაქვს ხოლმე 28-30 გრადუსი. აი ახლა შეგვიძლია ნახოთ რამდენი არის ამ წუთში სათფურში ტემპერატურა. გვაქვს 21-21 გრადუსი, რომელიც ჩვენი ცხელი რეგიონისთვისაც კი საკმაოდ უცნაურია. და რატომ მივიგეთ გადაწყვეტილება, რომ აი ახლა დაგვერგო კაბრილოს დახურულ ფესთა სისტემა, რომელიც არის ჩვენთვის ახალი სახეობა, აი განახოთ კაბრილოს დახურულ ფესთა სისტემები. აი ჯერ კიდე არ არის, ვთქვათ, თეთრია, ხედავთ მისი ფესვები. რახან თბილი ამინდები ჰქონდა ჰაერშიც და სუბსტრატის ტემპერატურა საკმაოდ მაღალი იყო, მე ვერ დავინახე ვერავითარი მიზეზი, თუ რატომ შეიძლებოდა ეს პერიოდი არ მიმეცა შანსი ნერგების ფესვებოვანი სისტემის ჩამოყალიბებისთვის, რომელიც ესე მნიშვნელოვანია როგორც ნეიტრალ რემონტატებისთვის, ასევე რა თქმა უნდა მოკლედღის მარწყვისთვის. ამიტომ ავდექით და ეს სახეობა კაბრილო დავრგეთ. ესე იგი, აი ამ ჯოლობში, ანუ საწვიმარში მოთავსებულია სუბსტრატი, მეგობრებო, ლიტური წარმოშობის ფერმენტირებული ტორფი პლუს აგროპერლითან შერეული. ნერგები ერთმანეთისგან დავრგეთ 29 სანტიმეტრის დაშორებით, რადგან ვფიქრობ წინა წლის გამოცდილებიდან ეს საკმაოდ სამყოფი მანძილია ნერგების ერთმანეთისგან დაშორებით, რაც ჩვენ საშუალებას მოგცემს, რომ ოდნავ მეტი ენერგი დავატიოთ აი ამ რიგებსა თუ მწკრივებში. თუმცა ძველი ნერგები ერთმანეთს შორის არის დაშორებული 30 სანტიმეტრი და ახლა განახოთ ალბიონი და ზოგადად ყველა კულტურა როგორ ტყუდება ამ თბილი ამინდების გამო და გამოაქვს და გამოაქვს აი ესე ყვავილები. ნერგებმა აღარ იციან მოკლედ ზამთარია თუ გაზაფხული, ამიტომ ასე გვიხდება ხოლმე, რომ შეჭრა ყვავილების, რომ მივცეთ წვანე მასას დასვენების საშუალება და ნერგმა ესე ვთქვათ ამოისუნთქოს ერთწლიანი მუშაობის შემდგომ. სანამ ნერგები დაირგვება, მეგობრებო, სუბსტრატი ძალიან მაგრად უნდა მოირწყოს, უნდა იყოს ტენიანი, ეს თიცე რომ დააჭერას უნდა წამოყვეს, ხედავთ როგორ არის. ეს არის აუცილებელი პირობა, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება მშრალ სუბსტრატში დაირგოს ნერგი. შემდგომ ვიღებთ აი ესეთ უბრალო აპარატს, pH აპარატს, ვრთავთ მას და გვანახებს ამ შემთხვევაში ტემპერატურას. ტემპერატურა შეგვიძლია ნახოთ რამდენი არის. 21 გრადუს გვანახებს, ხოლო ტენიანობა გვაქვს 79 სუბსტრატში და pH-ზე გადავიდეთ, pH-ი არის 7-0. 6-0-დან 7-0-მდე ეს არის ნეიტრალური სუბსტრატი, რომელიც ძალიან კარგია მარწყვისთვის. სწორედ ეს არის ძირითადი მიზეზი იმისა, თუ რატომ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ამ პერიოდში დაგვერგო ნერგები. არ გსურდა, რომ ამ თბილი ამინდების ფონზე გაგვეცდინა პერიოდი, რომელიც ესე მნიშვნელოვანია. ნებისმიერი სახეობის დარგვისას გასათვალისწინებელია დარგვის დროები, როდის უნდა დაირგოს და როდის უნდა მიიღოთ მისგან მოსავალი. შესაბამისად მასზე არის უკვე მთელი ბმა და ჯაჭვი ფასების შესახებ, როდის მიიღებთ პირველ მოსავალს, როდის გავაის ბაზარზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ყველაფერს ერთად ვნახავთ შემდგომში, საკმაოდ საინტერესო თემაა და გასაჭიროებს გამრცობას.